Kobulechi 8 ოქტომბერს მომხდარი სტიქიის შედეგად დაზარალებული ოჯახების მდგომარეობის შესწავლა დასრულებულია. სტიქიის შემსწავლელმა კომისიამ დაასკვნა, რომ 8 ოქტომბერს ძლიერი წვიმის შედეგად ქალაქის ტერიტორიაზე 465 ოჯახი დაიტბორა. რაც შეეხება სოფლებს, აქ მეწყრული პროცესების განვითარების 61 შემთხვევა დაფიქსირდა. Როგორც კომისიის თავმჯდომარე ჩვენთან საუბარში ამბობს, ოჯახების კომპენსაციისთვის თანხა აჭარის ბიუჯეტიდან გამოიყოფა, ხოლო სტიქიის სალიკვიდაციო ღონისძიებების გასატარებლად მუნიციპალური ბიუჯეტიდან 277.991 ლარი დაიხარჯება. Ხა 65 ოჯახია ქალაქში, რომელიც დათმობილია და ეს გადაცემული გვაქვს ბატონი არჩილის სახელზე, თავმჯდომარის სახელზე, აჭარის მთავრობის თავმჯდომარის სახელზე და სტიქიის კომისია განიხილავს უკვე აი სოციალური ქულების მიხედვით ჩვენ ინფორმაცია მოაგროვეთ, გადავაგზავნოთ თუ რამდენი ოჯახია. 465 ოჯახია, ნუ აქედან რამდენი ქულა გააჩნია. და ის მიხედვით ალბათ სტიქიის კომისიაზე უკვე განიხილავთ ამ ოჯახებს, როგორ მოხდება ამ ოჯახებზე დახმარება.